გამარჯობათ. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო და ონლაინ მაყურებლებო. დღეს ჩვენი სტუმარი საქართველოს პარლამენტის წევრი ემზარ კვიციანია. ის არის ომის ვეტერანი, აფხაზეთის ომის ვეტერანი, დამსახურებული ადამიანი. ადამიანი, რომელმაც ძალიან ბევრი გადაიტანა მართალი სიტყვისთვის, ის ციხეში იჯდა უსამართლოდ და არამარტო ის, არამედ მისი ოჯახის წევრებიც. გამომდინარე სოციალური პრობლემატიკა და უსამართლო ტალახის როლა მან კარგად იცის, რას ნიშნავს. და სრულადაც არ ყოფილა შემთხვევითი, როდესაც ის ადგა და მოინახულა 19 წლის საქართველოს მოქალაქე ციხეში, რომელსაც საზარელი მკვლელობა ბრალდება. მე ვიტყოდი, რომ ბრალდება და ეს არის ჩემი სუბიექტური აზრია, მომიტევით თუ სუბიექტური აზრია, მაგრამ აბსოლუტურად ყველა ფაქტები ანიშნებს იმაზე, რომ ეს მკვლელობა არის გეოპოლიტიკური ხასიათის და ჩვენ გავიხსენოთ 90-იანებში მოკლული ვუდროფის საქმეც, რომელიც დააზანგავდა ამ ყველაფერს და არა თუ მარტო გავიხსენოთ, ისიც გავიხსენოთ, რომ პატივცემული სმიტების ოჯახი, რომლებიც ოფიციალურად იყვნენ ამერიკის დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, გამოძევებული იქნან აზერბაიჯანიდან, ხოლო მაიკლ სმიტის ძმა საერთოდ დაიკარგა აზერბაიჯანში. თავიდან ბოლომდე საქმე ძალიან ბუნდოვანია, თქვა, ვერ ვიტყვი, ვინც ამას პროფესიული თვალით უყურებს, მისთვის ყველაფერი ცხადია, მაგრამ მაინც საქართველოში ყველაფერი სენსიტივებზე გადის და რადგან ეს ასე გადის, სამართალს გონია, რომ სენსიტივები გავა ფონს. ბრჭყალებში სამართალს, რომელსაც ბევრი უსამართლო ადამიანი ქმნის დღეს. ბატონო ემზარ, კიდევ ერთხელ მოგესალმები. გამარჯობათ, მივესალმები რადიო მსვენელს. მიესალმები სრულიად საქართველოს და რადიოს კიდე უსურებ, რომ კეთილი იყოს ჩემი ფეხი პირველად ავარ ამ რადიოში. 107 და 9 რა. კი, კი, ჩვენი ეთერი ყოველდღიურია სიმართლესთვის. მე პირველად გავიგე ახლა თქვენ რო თქვით, რომ ძმა დაკარგული დაიკარგა უძმა ისე. ასე ვრცელდება ღია წყაროებით ეს ინფორმაცია და გამოძევებული იქნენ ისინი აზერბაიჯანიდან, როდესაც იქედან გამოაძევეს ამერიკის ელჩი. მოკლედ დავიწყოთ იქიდან, რომ ქალბატონი ლომჯარია იმყოფებოდა პარლამენტში, როდესაც ახალი საცხერთი 6 თვის მომხდარი იყო, მგონი თუ 3 თვის არ მახსოვს უბრალოდ. და ვკითხე, თუ დაინტერესდა თვითონ სახალხო დამცველი ამ ფაქტით და საქართველოს მოქალაქე, რომელიც ახალგაზრდა ბავშვი, შეიძლება ითქვას 19 წლის, აი ამ საზარელი მკვლელობის ეჭვმიტანილი იყო, თუ დაინტერესდა და თუ მივიდა და თუ გაესაუბრა. რადგან ჯორები დადიოდა უკვე ხალხში, მოსახლეობაში, რომ ეჭვი ჰქონდა ხალხს, რომ მაგის ჩამდენი იყო. ქალბატონმა ლომჯავრიამ მითხრა, რომ მისი თანამშრომლები იყვნენ მისული ციხეზე, მაგრამ იმან თვითონ კობაურმა არისურვა სახალხო დამცველი წარმომადგენელთა შეხვედრა. მე დავწერე განცხადება, ცოტა გამიწელეს რა თქმა უნდა, რატომღაც გაიწელა ვადებში მაგისი ნახვა, მაგრამ მაინც მივაღწია იმას, რომ მივიდა პარლამენტის თავმჯდომარისაგან და ჩავედი და მოვინახულე. სანამ მოვინახულებდი, მე კითხვა დაუსვი ციხის თანამშრომლებს და ვკითხე, რომ თუ იყო ლომჯარიას თანამშრომლები მოსული და რატო უთხრა ვარი კობაურმა მაგათ შეხვედრაზე. ციხის თანამშრომლებმაც მითხრეს, რომ არანაირი მსგავსი ფაქტი არ ყოფილა, არანაირად დაინტერესებულა ამ ბავშვით და არც ყოფილა მაგენი მოსულები. მოვიდნენ გუშინ წინ და არაფერი პრობლემა შეხვდა და მოინახულეს, უსმინესო მაგასო. ანუ ლომჯარიამ ან მას მოატყვილეს, ან ლომჯარიამ მარტო მე არა, მთელი პარლამენტი მოგვატყუებდა. მე კითხვა დავსვი უბრალოდ. ეხლა მაგასთან დაკავშირებით, რომ გამოვიდა ჯერ პირველი შეხედვით შეგიძლია თქვა, რომ შეუძლებელია ნახევრად კაცმა, შეიძლება ითქვას პატარა ბიჭმა, ასეთი რამე ამ ასეთი საზარელი რამე ჩაიდინოს. უბრალოდ ვერ შეიძლება ეს ერთი. გამოვკითხე ყველაფერი, რა იყო, როგორ იყო, რა მოხდა და
სიტყვა სიტყვით მოგიყვებით, რაც მოვისმინე მე მასთან. Ну, ის რომ შეხვდა გაცილება თხოვეს, წამოვიდნენ გზაში მე საცხა რაღაცა ღელე იყო. შვიდი კაცი ქვემოდან ამოვიდნენ, შეხვდნენო და აი ამათმა აგვიყვანესო. და ამ შვიდიდან ერთ-ერთმა ჩაიდინა ეს კვლილობაო. ამ შვიდიდან ერთ-ერთი იყო, მე გამოვკითხე როგორი იყო ჩაცმულობა, რამე ხო არ გახსოვს ისეთი რა შეიძლება ნიშნები რამე. რაც ვითხრა ეს იყო რა, ჩაცმულობა როცა ვკითხე, შავი შარვალი ესო მახსოვსო და ბევრი ჯიბეები ქონდაო. მე კისერზე ქონდაო ტატულირება მორიელის. უშუალოდ მკვლელს, რომელმაც უკვე ერთი იყო მკვლელი, სხვა დანარჩენები ეთქობა აზღვეუდნენ, არ ვიცი რას აკეთებდნენ, მაგრამ ერთი იყო მკვლელი. ჯერ გაჩხრიკეს, რაღაცას ეძებდნენო. მერეო ერთ-ერთმა დაიძახაო ბოდიში მსვენელთან, მაგრამ უნდა ვთქვა ისე, როგორც მაგანეთხა, როგორც მან მოისმინა, როგორც მოისმინა, ნახე ფულისად ქონია ამბოს შენახული. ანუ ქალს ჩანთაში საცხა ქონიაო და იყო ძალიან ბევრი ფულიო, ძალიან ბევრი რამდენიმე კიდე. სამი, აი ესე პირდაპირ სიტყვაში, სამი პაჭკა იყო დოლარებისო. ანუ რამდენი 30000 გამოდის მაშინ, ხო? ხა კობაურისთვის ეს ძალიან დიდი ფული იქნებოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ. და ყველასთვის და ისმის კითხვა რა უნდა და ხადასხმებში 30000. რა თქმა უნდა, ეხლა მეორე ვარიანტი კიდევ. მერე მეთქი როგორ იყო. აი ეს როცა რო დახოცეს ყველაო ასეო, მის მერეო. მითხრესო რომ შენ უნდა იყო შენ თავზე მაგიოტო, რომ შენ ოჯახსაცო იგივეს უზამთო და მეორე დავინახეო რომ ასე მოიქცენ და თან ბავში არ დაინდესო, მე შემეჩინდაო და რა თქმა უნდა მაგათმა როგორც დამარიგეს ყველაფერს მაგას ვაკეთებდიო. აა თოფი გაწმინდეო და მაწმენდიებენ თოფსო, მანერწყვიებდნენო თოფზე კიდევ ერთხელ ბოდიში მსვენელს და მაწმენდიებდნენ თოფსო და ისე შროდესაც მკვლელობა გაატეხეს იმ შემდეგ. იმ მაშინ იქვე იმ პერიოდში. მე კიდევ რაღაცები უკვე მკვლელობის იქით კიდევ რომ გააფრთხილეს, გაუშვეს, რა თქმა უნდა, გააფრთხილეს და მე ვუთხარი რომ კი, მაგრამ სად დაგიჭირეს მეთქი? და იქითო ხორში ვიყავიო და იქ დაგიჭირესო. მე რომ დაგიჭირეს მეთქი, რამდენი ხანში დაგიჭირეს? მე-3 დღე იყო. ამ 3 დღეში მეთქი არ მოგივიდა აზრად რომ განგეცხადებია ვიღაცისთვის მოგეყოლა გეთქვა, გამოფრთხილესო რომ მომკლავდნენ. მე კიდევ ერთ მთავარი რაც არის რომ ემზარებიძიაო პირდაპირ ასე მომმართა. აა რაღაცაო ასეთი რაღაც გავიგეურო თითქოს და ანალიზები მოვიდაო ამერიკიდან რომ კიდევ ერთხელ ბოდიში მსმენელთან რომ ჩემი სპერმა აღმოჩნდაო ანალიზებითო და ა ხო არსებობსო ექსპერტიზაო 20 წლის გავხდი უკვეო და ქალთან არასოდეს არ ვარ ნამყოფიო და არ არსებობსო ექსპერტიზა რომ შემამოწმონო. მოკლედ ეს ყველაფერი რაც მეყო მე რომ გამოვიდი რა თქმა უნდა ახლა ეს ჩემთან აგუნდილებსაც მოუყევი ვისაც ხვდებოდი არავის არ ჯერა აბსოლუტურად რომ მაგე აი მე მაგ ხელულობაში ახლა პარლამენტში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხელმძღვანელს ველაბარაკე რომელსაც კილაძეს რომელიც რომ დარწმუნებული რომ არის რომ ეს ამკვლელი ძალიან ბევრი ადამიანი და რა არის ისე რომ მე რომ გამოცდილი არ მქონდა ის რომ როგორი რაღაცები მომიწყვეს და ისე დადგე სპექტაკლები რომ წარმოიდგინოთ რომ მთელი აჯანყება დამაბრალეს ადამიანს და მთელი ამბოხი და მთელი სასწაულები და მეც ციხეში არავის არ უშვებდნენ ჩემთან და არ მქონდა საშუალება იმისი რომ ჩემი სიმართლე გამომეტანა ან რაღაცა მეყურებია ტელევიზიაზე ან გაზეთები წამეკითხა სადაც იწერებოდა სიმართლე ეს ყველაფერი რომ გამოვლილი ჰქონდა იმიტომაც ჰქონდა ესეთი უკმაყოფილება აი ამ ყველაფრის რომ დამეჯერებია ვერ ვიჯერებდი და დღეს მით უმეტეს ახლა მე ვერ დამაჯერებს მაგ საქმეში რომ ამ უბედური ოჯახის ამ საზარელი მკვლობის ჩამდენი იყოს ჩვენი მოქალაქე აი ეს ბავში კობაური. აი თქვენ ომის მონაწილე ხართ და ძალიან კარგად იცით რომ რა ფსიქოლოგიურ ფაქტორთან არის დაკავშირებული ადამიანის განგმირვა, ანუ რომ მოკლა და კი ბატონო, რა თქმა უნდა. და ძალიან კარგად იცით რას ნიშნავს საბრძოლო იარაღი. ახლა მე არ ველაპარაკები როგორც ემზარკვიციანს პარლამენტის წევრს. მე ველაპარაკები ემზარკვიციანს როგორც ომის მონაწილეს
იმ რეგიონის ხელმძღვანელს, რომელიც მთელი ამ ხნის მანძილზე უნახავდით საქართველოს კოდორის ხეობას, მანამ სანამ არ მოხვდათ თქვენი იქიდან განრიდება და ღალატით ჩაბარება კოდორის ხეობის. ასე რომ თქვენ იყავით კონფლიქტის ზონის უმთავრესი მონაწილე, რომელიც იცავდა ქართულ ტერიტორიას და ქართულ ინტერესს, ამიტომ რომ სიკვდილი, გარდაცვალება და მათ შორის მრავალი იარაღის სახით ეს ჭრილობები თქვენთვის უცხო არ უნდა იყოს. ხო და მითუმეტეს ფსიქოლოგიური მომენტია, მე მინდა რომ მსმენელისთვის განმარტოს. აი ბატონო ემზა, როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ახალგაზრდა ბავშვმა ბიჭმა, მოდი ესე ვთქვათ, რომელიც აი უციგნურია სრულიად, ხო? კი, კი. მოახდინოს ფილთათოფიდან, ნუ აბა რა დავარქვა, სანადიროთოფიდან. სანადიროთოფიდან, ხო. რომელიც ტოვებს, აი როგორ თქვა, მუჭის ხელა ნახვრეც ტოვებს, ჟაკანი ეს არ არის, ხო? საბდურო იარაღი, რომელიც ტყვის გულანას უცხო იქნება, ხო? მოახდინოს ერთი ესეთი ვანდალური გასროლით მამაკაცის მოკვლა. შემდეგ ბავშვის, მცირეწლოვანის, ეს ხო ფსიქოლოგიურად წარმოუდგენელია და შემდეგ გაუჩნდეს იმის სურვილი, რომ ქალთან დაამყაროს სექსუალური ურთიერთობა. ესეთი რაღაცა მე მივიჩნევ, რომ უბრალოდ ფიზიოლოგიურად ვერ მოხერხდება ნორმალური ადამიანის ტანში და გონებაში. რა თქმა უნდა, და ახლა როგორი მომენტია კიდევ მაგი აი ამ კლილობასთან დაკავშირებით, კიდევ რაღაცა ეხან კი გამახსენდა და ისევ მომივარდა თავი და მაგან რო თქვა. ის თქვი უკვე, რომ ტატულირება რო ქონდა, ეს ვინც მკვლელობა ჩაიდინა, იქ ქცეოდა ძალიან ისე იმად, რომ ცივსისხლიანად, ძალიან ცივსისხლიანად ქცეოდა. აა ხო, გამახსენდა. მე დაკითხული მაქვს, მაგრამ მაგაზე არ მიკითხია სხვათა შორის. დაკითხული მაქვს, რომ მეცხვარეების ჩვენება, რომ ბატკანს ვერ კლავდა, ცხვარს ვერ კლავდა, ეუნებოდა რომ დაკვლით, ვერ დავკვლავო, თქვენ დაკალიცო და მე მე გავატყავებო. ანუ დაკვლის ის პრობლემა ქონდა, რომ ეცოდებოდა. და დაკვლოს მე გავატყავებო და მოკლავდა. ხო. ნუ ცოტა ისეთი მართლაც ძალიან ბუნდოვანი სიტუაცია. მე კიდევ ერთხელ ბოდიში მინდა მოვიხადო, მაგრამ ხო იყო აი ესეთი ინფორმაციაც გაჟღერებული, რომ მამაკაცთანაც იყო მონახული თავისივე. კი ბატონო. არ მინდა გავმეორდე, ხო ისე უხერხულად უხერხულია და მამაკაცის უკანატანში ნახეს მისივე სპერმა. თავისივეო. ანუ რაღაც შეცდომა მოხდა რა იმ ექსპერტიზის დროს. რანაირად ნახეს. ანუ აქ არის შესაძლებელი ის, რომ შეიძლება უნდათ რომ ორივესე დაებრალებიათ, რომ მამაკაცის გაუპატიურა ბავშვმა ან რაღაცა, ხო? და როდესაც ნახეს ქალში, შესაძლებელი იყოს ოქმრის ყოფილიყო, ოქმრის ყოფილიყო. მაგრამ ორივე რო ისა რაღაც შეცდომა გაეპარა. აშკარას ღაფრებს ხვებიან, ეხა მე ისი ადვოკატი მყავდა მოწვეული, ვასო ძალიან კარგი ახალგაზრდა იურისტია, ნუ უფრო სწორად რომ ჩამოყალიბებული იურისტია, მაგრამ ახალგაზრდული ენთუზიაზმი აქვს და აი მაგან განმარტა ძალიან კარგად, რომ იცით რა, აი ესე თქოს, რომ აი ეს პარკუჭიო უბრალოდ ჩაგვეღვარაო მის ორგანოებშიო და ესო დანაშაულია, თუნდაც ეს მომხდარიყო, კარგად გამარტა. რა თუნდაც ჩაურილიყო, ეს არის სისულელი. ხდება მანდამაიც, ეს ძალიან მიკვირს. აი რა მინდა კიდე კითხო თქვენ. მე მოვიძიე ინფორმაცია თუ რას ნიშნავს აი თქვენი გადმოცემიდან, რაც თქვენ ესაუბრეთ, ხა ესეთი საშუალება ყოველას არ აქვს, თქვენ პარლამენტის წევრი ხართ და ერთადერთი პარლამენტის წევრი ხართ, ვინც ადგა და თავისი ნებით ამდენი იბრძოლა და შევიდა, როცა ამხელა ბარიერად ხან ტყუილი ხან რა გიღობებოდეთ, ხო? მე მივესალმები ამას, მე მიმოხარული ვარ ამითი, რომ საზოგადოებას თქვენ აწვდით იმ ფაქტს, რაზეც არავინ არ ლაპარაკობს და რაც არის დახურული ბევრისთვის და მე მოვიძიე ინფორმაცია თუ ვისეკეთა ეს ტატუირება და რა ხასიათის ტატუირება არის მორიელი. ამას ძირითადად იკეთებდნენ რუსული ქვედანაყოფები, რომლებიც ბრძოლობდნენ ჩეჩნეთში და განსხვავება იყო, თუ მორიელს ეგრეთ წოდებული ბრჭყალები ჰქონდა ქვევით, მაშინ მას ჰქონდა პერსონას, ვისაც ეს ეკეთა დატვირება, მონაწილეობა მიღებული უშუალოდ საბრძოლო მოქმედებებში, ხოლო თუ უბრალოდ ეკეთა და ეს ბრჭყალები ჰქონდა ზემოთ, მაშინ ეს ნიშნავდა იმას, რომ იქ იყო და საბრძოლო მოქმედებებში არ ჰქონდა მონაწილეობა მიღებული. ესეთი ტენდენციები რუსულ ჯარში არის და ამას ძიება ჭირდებოდა. აი შარვალი, რომელსაც თქვენ ამბობთ, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ მრავალჯიბიანი შარვალი, სა ტაქტიკური შარვალი, სამხედრო შარვალი, ესეთი რაღაცების გამოგონება 19 წლის ბიჭიდან, ეს არ არის ის ზღაპარი, რომელსაც უციგნური კაცი გადაშლის და წაიკითხავს.
ამაზე უნდა ყოფილიყო კვლევა, მაგრამ მე მიჩნდება ესეთი ობიექტური შეხედულება, რომელიც ძალიან შეიძლება ახლოს იყოს რეალობასთან. რა საკეთებდა ეს ხალხი პირველ რიგში? ჩვენთან ეს ამერიკელები ან რა საქმიანობა? აი მე მინდა ვკითხოთ თქვენ, როგორც უკვე პარლამენტის წევრს, დაგისვიათ ეს შეკითხვა? აი უშიშროების კომიტეტში თუ მობრძანდებიან ხოლმე, ან უშიშროების წარმომადგენლები, ან თავდაცვის წარმომადგენლები, იმიტომ აქ საზღვრის კვეთის პრობლემაც არის უკვე, რადგან ისინი ტერიტორიაზე შემოსული იყვნენ. ცხადი, აი თუ გაგჩენიათ ამის სურვილი, რომ როგორ არ გამჩენია, მაგრამ მოსმენილი მაქვს მაგი, რომ ესენი იყვნენ ბიზნესმენები, რომლებიც დასახლდნენ ახლა მარნეულში, მგონი ხო? ხო, და მე აი ხარდასხეობაში რომ უნდათ ეს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები როგორ იყვნენ? თუ ბიზნესმენები? ხო, ბიზნესმენები იყვნენ, ასე ხო იძახიან. დიახ. Ну, факти არის, რომ აქ არის რაღაცა ჩახლართულია სიტუაცია და ვფიქრობ, რომ ეს ბავში არის აბსოლუტურად შეხოთაშურის რა მითხრა. ძეო მზარიბიძეო, აქ ბევრად უკეთეს დავარ, ვიდრე ბავში ვიყავი. ბრავო. საცოდაობა ბავშია ვიყავი. თუ შეიძლება დაგვიმეორეს კიდევ ერთხელ, რომ აქ უკეთესად გრძნობ თავს, ვიდრე ცხარში ვიყავი. ანუ ციხეში გულს. რა თქმა უნდა, ხო. თუ შეიძლება ბატონო მზარ თქვენისნებართვის, მე მინდა მიმართო ახლა პარლამენტის თავმჯდომარეს, პრემიერ-მინისტრს, აბსოლუტურად ყველას. თქვენ აი წარმოგიდგენიათ, რა დონემდე მიიყვანეთ საზოგადოება, ახალგაზრდა კაცი, რომელსაც საზარლეს დალაშავთ ედავებიან, ის კმაყოფილია მისი ბედით, რომ თქვენ მას ციხეში მიეცით ბინა, აჭმევთ, ასმევთ, მაინც სად მონახეთ ეგეთი გაჭირვებული საქართველოს მოქალაქე? ვინ გირჩევთ ასეთ ლეგენდებს? აი როგორ მიიჩნევთ თქვენ, როდესაც ხელისუფლებები იცვლებიან, მარადიული არავინ არ აეკრია, ხეოფსის პირამიდები დაიგნენ ეგვიპტეში, როგორ ფიქრობთ, როდესაც ეს ამის ჩამდენები მე მივიჩნევ, ვინც ეს ამბავი გააყალბა და ასე მოგვეწოდა, ის ჩამდენია თანამშრომლად. რა თქმა უნდა, თანამონაწილე კი არ არის. აი, რა ეს ამბავი, როდესაც შეიცვლება? არ ვიცი, არ ვიცი, ვერაფერს ვერ გეტყვი, ხელისუფლებები იცვლებიან, მაგრამ უშროება იგივე რჩება და იგივე ცენტრიდან იმართება, აი სათელი ჩვენი უბედურება ჩვენი ქვეყნის და კიდევ მინდა ხაზი გაუსვა კიდევ, რადგანაც დრო გვაქვს, პაპიძის სიტუაციას, მდგომარეობას. მაგდა ხო პაპიძე? დიახ. მე ლაბარაკა მისით და იმითი სოციალური ქსელით ძალიან ცუდ დღეში იყო, რომელიც რო ათენებდა და აღამებდა სასაფლაოზე, მისი დიშვილი საფლაოზე და სიძის ეს თავისი ქმარი და შვილი რო მოკლა, აი იმაზე მაქვს ლაბარაკი, რომელიც რო აი თქვენ წარმოვიდგინეთ, რო ქმარი არის სპეცნაზელი, რომელიც მოვიდა და ჩვენ ერთხელ ეუბნება თავის სულს, რომ მეო ისეთი რამე გამაკეთებიეს, რომ მომკლავენო. ისეთი ინფორმაციის მატარებელი ვარო. გადის რამოდენიმე პერიოდი ამის მერე და ამას დასე უყვება მაგი. და მისის ამის შესახებ. გადის ამის მერე რაღაცა პერიოდი და თითქოს დაშვილი გაგუდა და ქმარი მოკლა. ნუ ახლა ესეც აკაც ძალიან ბევრი კითხვებია, რა თქმა უნდა. მე მგონი ეს ქალბატონი ბაბიძე, მე მგონი შეიშალა კიდევაც, თუ როგორ არის დღეს მდგომარეობა, არ ვიცი. ძალიან მინდა რომ მოვინახულო მაგის ცოტაშორის, თუ ცოცხალია, არ ვიცი. ეხლა ცოცხალი არის თუ არა, ნამდვილად არ ვიცი. ძალიან საინტერესოა, თუ გამოგვიტანთ იმ ინფორმაციას, რა მოყვა მისმა მეუღლემ და ეთქვით ღია და ფართო. ხო და ეხლა კიდევ ერთი ასეთი თემა სიანიტთან დაკავშირებით. ო, ეს ეკლესიის ბატალიონი. რა თქმა უნდა, დამაინტერესა ამანაც. მე ხო თავისუფლად შემიძლია, რომ ნებისმიერ დროს ავდგე და ვინახულო ჩვენი პატრიარქი და ვიფიქრე, რომ შევალ ნახავ, რასაც მომიყვება სიტყვასიტყვით მე გამოვალ და მოუყვები პატრიარქს. დაუწერე განცხადება, იქაც გაჭირდა ჩემი ნებართვის მისცემა, ხოთაშორის მე და გიორგი ლომია ვიყავით, ფრაქციის თავმჯდომარე, ორი დეპუტატი. და რომ მივიღეთ ნებართვა, მივედით ციხეზე, მატროსულზე. რომ მივედით, შევედით შეგვიყვანეს შიგნით, სადაც უნდა დატო ტელეფონი ყველაფერი და გამოვიდა ციხის უფროსი და გვეუბნება, რომ ძალიან დიდი ბოდიშიტო, მაგრამ არ უნდა არავის ნახვაო და მოგცა მისი განცხადება. მაგრამ განცხადებაში დავიკითხე, რომ 6 ადვოკატი არისო. მაგრამ 3 ადვოკატის გარდა მას არავის ინახო არ უნდა.
და ეს გამოიყენეს, რომ ჩვენ არ შევეშვით მაგასთან სანახავად. არ შევხედროთ მაგას. ანუ რატომ დაგვიკეთეს კარები? რატომ ვის არაცხობდა, რომ ჩვენ გვენახა мама გიორგი? ვის არაცხობდა, რომ мама გიორგის მიერ მოყოლილი მთელი ეს ისტორია მე პატრიარქთან მიმეტანა? აი აქ არის ჩაიდინა თავს. რა თქმა უნდა, ვინც ეს ყველაფერი? აი ეს ხელი შეკერილი ამბავია. შეკერილი არის და ეს რო ფაქტი არის, რომ ეს არის გაკეთებული იმისთვის, რომ შეგინეთ საპატრიარქოში გაყოფილიყო ორად. საპატრიარქო აი წმინდა სინოდი გაეყო თორად, ყოფილიყო კონფლიქტი. აი იმისთვის იყო ჩემიაზრეც, რა თქმა უნდა, და ბურუსით მოცული ყოფილიყო. ამის მერე მე ამაზეც ვეკითხები ქალბატონ ლომჯარიას და ამას უყურებ თუმცა ციხეში мамау мамалаძე გიორგი მამალაძე და მომწერა წერილი და შეგიძლია გითხრათ რა ეწერა? ეხლა ეგეთქვით რომ ბატონო იმზარ მე მსგავსი არაფერი დამიწერიაო, მე არასოდესო ჩემთვის არავის არ უთქვე რომ თქვენ გინდოდათ ჩემთან შეხვედრა, მე მზადო არ ნებისმიერ დროს და გთხოვთ შემოდით და ნახეთ. და ვინ იყო ციხის უფროსი უკაცრავად? არ მახსოვს სახელი და გვარი არ მახსოვს. აი უკაცრავად შეიძლება ერთ განცხადებას გავაკეთებ. იუსტიციის მინისტრს მოუწოდებ, როცა შეისწავლოს გენერალური ინსპექციით ეს ფაქტი. თქვენ ფაქტიურად არა რიგით მოქალაქეებს, თქვენ პარლამენტის წევრებს აუყვეთეთ ის პრივილეგირებული უფლება, რომელიც გარანტირებულია ხალხიდან. თეატრულგიანს მოუწოდებ ამას და არავინ არ შეგარჩენთ თქვენ ასე მასხრად აგდებას იმისას, რასაც საზოგადოება ნაცად უყურებს. უნდა გცხვენოდეთ. ამის მერე როგორი ის არის უბრალოდ რომ წერს რას? მე როცა რო ვნახე ტელევიზიით თქვენი გამოსვლა და თქვენი შეკითხვა რომ დაუსვითო სახალხო დამცველს, წერილობით მიუმართეო დირექციას. და დირექციამ წერილობით უპასუხა და ის წერილის გამო მიგზავნა. ანუ დირექციამ უპასუხა რომ კვისიანს და ლომიას არ ქონდათ ნებართვა აღებული თავმჯდომარიდან. ამ დროს თავმჯდომარის ნებართვით ვიყავით ისულები. რომელი თავმჯდომარიდან? იმის პარლამენტის თავმჯდომარიდან. ჩვენ პარლამენტის თავმჯდომარის ნებართვა გჭირდება. აი ასეთი უკუღმართ ცხოვრებაში. ნუ არა, ეს ფაქტია. რატომ უნდა მჭირდებოდეს? აი შეხედე, რატომ უნდა ჭირდებოდეს დეპუტატს, რომელსაც სხვადასხვა პატიმრები საძლევენ გარკვეული რაღაც მუხლებით გასამართლებული პატიმრები აძლევენ ხმას? რატომ არ უნდა მქონდეს უფლება რომ ერთჩვენიერ დღეს მომივიდა წერილი ითხოვს დახმარებას, უკანონობა ხდება მის მიმართ და აღდგე და შევიდე და მოვინახულ რომ მოულოდნელად. რას აპირებთ ამ ფაქტთან დაკავშირებით რო გა? ვერა რა უნდა ვაკავაკეთო? მოთხოვნას აპირებთ? მოთხოვნა რამოდენიმეჯერ დავაყენენ მოთხოვნა. რამოდენიმეჯერ ეს ოთხშაბათობით იყო მაშინ განცხადებების დღე გამოვდიოდი და ვეუბნებოდი რომ მოგვეცით საშუალება. ეხლაც დღესაც რამდენი ადამიანი ითხოვს შემთხვევით შეხვედრას და ვერ მივდივარ. იმიტომ რომ ხომ დავწერ განცხადებას არა თავმჯდომარის სახელზე. სანამ თავმჯდომარე მოაწერს ხელს და მივიღებ პასუხს, აგვიანებს. ამ დროს პასუხი რომ მომივა, უკვე მე არ მაქვს დრო. და ვერანაირად ვერ ვახვედრებ იმას, რომ მევიდე და მოვინახულო ადამიანი, რომელსაც რომელიც ითხოვს სამართლებრივი უფლება და თავმჯდომარის გადაწყვეტილება. გასაგებია, მაგრამ მე სხვა დატვირთვა მაქვს. მე უკვე მე რო დავწერ რომ პარასკევს მინდა შეხვდე ხო პარასკევს არ მომივიდა ნებართვა, მომივიდა ორშაბათისთვის ან სამშაბათისთვის, რომელიც ა ბიუროკრატიულ იმაში არის. ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი საკუთარ რეგლამენტი არის ძალიან. თქვენ ამბობთ რომ ამას სპეციალურად აკეთებენ, რომ ეს არის სპეციალურად გაკეთებული, რა თქმა უნდა, იმის გამო რომ ციხეებში რა ხდება, ეს გარეთ არ გამოსულიყო. ფიქრობ ეს ახალგაზრდა რეფორმატორები ეგრეთ წოდებული შევარდანაძის დროს რომ იყვნენ, იმათი გაკეთებული არის ეს რეგლამენტი. რა თქმა უნდა და იმათი რეგლამენტი არის ის რომ მერე რაც მოხდა ციხეებში გახსოვთ. კი, თუ არავის არ შეეძლო შესვლა და მონახულება ხალხის, ამიტომ წინასწარ თუნდაც ის მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ რეპრესიები რომელიც ჩაატარეს სააკაშვილის პერიოდში ამ რეპრესიების და ქონების ჩამორთმევამდე მოსახლეობის ქართველების მაქხედულობაში თუ მხოლოდ ქართველებს არწმუნებდნენ ქონებას. წინასწარ მიიღეს საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 426-ე მუხლი, პირველი და მეოთხე ნაწილი, რომელიც დღეს ბლოკავს ქონების უკანდაბრუნებას. და მე შევიტანე ხოლმე კანონპროექტი შეტანილი მაქვს და გაჩერებულია განხილვაზე აღარ გამოდის. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? აი დაუბრუნდები მაინც უმთავრეს საკითხს. ვინ არის ამ ყველაფრის ავტორი? აი მაგალითად თქვენ ახსენეთ სამი, ჩვენ ვისაუბრეთ სამ კვლელობაზე, რომელიც თითქმის ერთი ხელწერაა. ორი კვლელობა და ერთი კვლელობის მცდელობა.
სადაც ესე იგი თითქოს და დემოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრობთ, მაგრამ პარლამენტის წევრს, ომის მონაწილეს თითქოს პოლიტიკური პატიმარი იყავით ხო ამ ქვეყანაში და როგორ გავიგოთ ეს არა გაქვთ იმის უფლება კონსტიტუციით მინიჭებული ამბავი გაატაროთ. აი როგორ ფიქრობთ თქვენ რა აი რა შეცვლის ამ ყველაფერს? აი შეხედეთ ახლა შეხედეთ როგორი სიტუაცია. ხელწერაზე გეკითხებით, ეს ერთი ხელწერა არის. ა? ერთი ხელწერა არის. ერთი ხელწერა არის და გეტყვით ახლა აი ესენი დევნილები ჩვენი შეიჭრნენ დირსის корпуსებში. დირსის მიერ აშენებულ корпуსებში. მივედი და მოვითხოვე ხალხთან შეხვედრა. ანუ შევადო ნახავ რა მდგომარეობაში არის ხალხი. არ შემიშვეს. ამ დროს არანაირი უფლება არ აქვს რო პარლამენტარი არ შეუშვა. არ შემიშვეს, ეს არის ყველაფერი უმრავლესობიდან მოდის ეს ყველაფერი, ხელისუფლებიდან მოდის ეს ყველაფერი. ეხლა რო თავმჯდომარე რო იდგეს თავის დონეზე, თავმჯდომარემ ამის გამო უნდა მოთხოვოს პასუხი. და უნდა დაიბაროს შინაგან საქმეთა მინისტრი რო რატომ არ შეუშვეს პარლამენტარი ხალხთან. მაგრამ არა გვაქვს სახელმწიფო, არ არის ეს სახელმწიფო, სადაც რომ თვითონ ხელისუფლება მართავს ამ სიტუაციებს. იმართება ჩვენი ქვეყანა რამდენჯერ მაქვს ნათქვამი რომ ჩვენი ქვეყანა იმართება უცხო ქვეყნების სპეცსამსახურების მიერ. და აი ამიტომაც არის რომ უცხო ქვეყნების სპეცსამსახურებს არ რაცყოფთ რომ ეროვნული ხალხი, პატრიოტი ხალხი თავისუფლად მოძრაობდეს და თავისუფლად შეეძლოთ მონახულება ციხეში პატიმრების, მონახულება გაჭირებული ხალხის და ამისი მერე რა თქმა უნდა სააშკარავზე გამოტანა. აი ეს არის მეტი კი არაფერი. შეზღუდული ვარ ჩვენ, არა ვარ თავისუფალი ქვეყანა, არანაირი დამოუკიდებელი ქვეყანა ჩვენ არა ვართ. აი იმიტომ ხდება ეს ყველაფერი და წეგან რო ეს მკვლელობებთან დაკავშირებით. რომელი მკვლელობა იყო, რომელიც რო 5 წუთში არ გახსნეს. სადაც არ ერია სპეცსამსახურება. მაგრამ რომელი მკვლელობა არის, რომ სპეცსამსახურებმა ჩაიდინეს და მე გავიდა 30 წელიწადი თუ რამდენი წელიწადი და რომელიმე გახსნელიყო. რატომ არ არის გამოძიებული ჩვენი პირველი პრეზიდენტის მკვლელობა, იმიტომ რომ სპეცსამსახურები იყვნენ ჩარეული. რა თქმა უნდა, უცხოური სპეცსამსახურები მათ შორის. რატომ არ არის გამოძიებული ხარზიანის მკვლელობა? იმიტომ რომ სპეცსამსახურები ურევია მაგ საქმეში და იმიტომ არ გამოიძეს და ვითომ ვიღაცა ჩეჩენი და ის ჩეჩენის ვისი ჩამოყვანილი იყო. რატო გაუშვეს ქვეყნიდან? აბა ყოფილიყო შემთხვევითი. 5 წუთში იქნებოდა დაჭერილი. მაგრამ ეს ყველაფერი იწილება, ყველაფერი ხო ნათელია. ნათელია ყველაფერი, რომ ჩვენს ქვეყანაში სპეცსამსახურები საქართველოსზე და ქართველებზე არ მუშაობენ. შეიძლება იყოს იქ რაღაცა ჯგუფი, რომელსაც გულით კივა თამასთან დაკავშირებით, იყვნენ ეროვნულები, მაგრამ ვერაფერს ვერ აკეთებენ. ვერაკეთებენ, იმიტომ რომ ზალაუფლება იმათ ხელში. ბატონო ემზარ, უნდა განგიცხადოთ, რომ ამას წინათ ადგილს არ დავასახელებ, ორი ახალგაზრდა მომიახლოვდა და უკნიდან ყურში მითხრეს, რომ ჩვენო სახელმწიფო უშიშროების თანამშრომლები ვართ და აი გიყურებთ რასაც საუბრობთ და 100%-ით გეთანხმებით და გამშორდნენ. წავიდე. რა თქმა უნდა, არ გამომხევი და არ დამინტერესდი, მაგრამ ფაქტი ერთია რა. თქვენ ახლა პარლამენტის წევრი ხართ, თავდაცვის მინისტრს უსმენთ პარლამენტში შეკითხვებს და უსვით მას და მე მინდა რომ ექსკლუზიურად მოგაწოდოთ თქვენ ახლა. მე ვიცი ეს თქვენი სტილი არ არის და თქვენ ტრადიციული მორალის ადამიანი ხართ, მაგრამ ჩვენ ხო გვინდა რომ დემოკრატიული საზოგადოება აღვაშენოთ. მართლა ხო გვინდა ეს? მე რა რომ ეს ასე არა. აი მაგალითად მე მიმაჩნია პირადად რომ ქვეყნის თავდაცვას, უსაფრთხოებას და უშიშროებას, ასევე შინაგან მიმართულებას არღვევს, როდესაც ეგრეთ წოდებული კლასიკური ნეპოტიზმი და ტანდემური ნეპოტიზმი. ეს დაახლოებით ისეთი რაღაცაა, რომ ტანკს ესროლო ტანდემური ჭურვი, რომელიც გახრუტავს ჯავშან, შიგნით შეიტანს საბრძოლო მასალას და გასკდება და ააფეთქებს. ესეა სახელმწიფოს. როდესაც თქვენი კოლეგის, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის შვილი უშიშროებაში მუშაობს ყველანაირი გამოცდილების გარეშე, როდესაც ლელა ჩიქოვანიშვილი, რომელსაც თქვენ პარლამენტში უსმენდით, მუშაობს უშიშროებაში, როდესაც ესეთი როგორ გითხრათ, რა ჯარ მოუხდელი საზოგადოება მიდიან და თითქოს რუნავენ ქვეყნის უსაფრთხოებას და სინამდვილეში იღებენ იქ ხელფასებს, თავისთავად იბადება განს და ვინ მართავს ამ უცხებას. ყველა ესეთი ხო არ არის არაპროფესიონალი. ვიღაც არის პროფესიონალი, რომელიც მოქმედებს საზოგადოების და ერის ინტერესების წინააღმდეგ. ხო, მაგრამ ახლა მე არ ამგონია რომ ეს მთელი ჩვენი უშიშროების პრობლემა ამაზე იდგეს ახლა ამ ორი ადამიანის თანამშრომლობაზე. არა, ორზე არა, ესეთი ძალიან ბევრია. პრობლემა არის ის, ორი დავასახელე. პრობლემა არის ის, რომ თუნდაც საკუთარი შვილები ყავდეთ იქაც უყელას, ძელი ხელისუფლებას თავარია რომ ისინი იყვნენ მომართული ეროვნულად.
თავარია ისინი თავის საკუთარ ქვეყანაზე ზრუნავდნენ და არა სხვაზე, ისე როგორც რომ ხდება ხოლმე პარლამენტში უცხოური უცხოეთიდან შემოსული კანონპროექტები გადმოთარგმნილი ლიწინ-ლიწინით გადიან, შეიძლება ითქვას ასე. და ჩვენი ქართული ეროვნული ხალხისაგან შეკვეთილი კანონპროექტები, აგერ ახლა გუში ნახეთ რომ 26-მა კაცმა მისცა, თურმე 27 იყო, მაგრამ ერთმა უარი განაცხადა. 26-მა კაცმა მისცა ხმა ერის მიერ შეკვეთილი კანონპროექტს. აი ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ უცხოეთიდან იმართება პარლამენტი. ეს ნიშნავს იმას, რომ ღალატია. ეს არის მთელი უბედურება. ხომ შეიძლება რომ უცხოებლებთან, უცხო ქვეყნებთან, მეგობარ ქვეყნებთან იმეგობრო და აკეთო შენი ქვეყნის საქმე და არა მათი საქმე, შენი ქვეყნის საქმე აკეთო. ასე იყო რუსეთის დროსაც, როცა რუსეთი გვაჯდა თავზე, ასე არის დღესაც და ნუ გამოსავალი ვერანაირად ვერ გიპოვია. ვიყავით რუსეთის ქვეშ, ახლა ვძრობით ვიღაცის ქვეშ კიდევ და შემძრალი ვართ უკვე გამოძრომა არ ვიცით ის მოხდება და მაპატიეთ ამ სიტყვების გულისთვის, მაგრამ მართლაც უბედურ დღეში ვართ. მახსოვს მე კოდორის ხეობის პერიოდში გუბერნატორი ვიყავი და ყოველთვის ხალხს უსვამდი რომ ჩვენ გვჭირდება შვეიცარიული მოდელი. როგორც შვეიცარია არის, შვეიცარიული მოდელი გვჭირდება, რომ კოდორის ხეობაში ყველა იარაღი ქონდა დავის ოჯახში აბსოლუტურად. განგაშის შემთხვევაში ორ საათში უკვე მთელი ყველა თუ კი ვინმე იყო შეარაღებული ვიკრიბებოდით თავთავის ადგილას. თავდაცვის უნარიანობა იყო ძალიან მაღალი. მიუხედავად იმისა, რომ ვიყავით ძალიან ცოტანი. აბა გააკეთე შენ ახლა საქართველოში იგივე სისტემა, რაც რო შვეიცარიული მოდელით. აი თავდაცვითი იმათ სტრუქტურები იმათსავით ჩამოაყალიბე, იმათსავით ეს წრფნები გააკეთე და იმათსავით ყველა ოჯახს მიეცი იარაღი და კონდეს სეიფში შენახული და ოჯახში კონდეს ყველაფერი და როდესაც განგაშს გამოაცხადებს უყველამ თავისი მოვალეობა იცის, თავის დავალება იცის და თავისი საქმის კეთება. არა არ გჭირდება შენ არანაირი ტექნიკა, არანაირი ფრინავები, არაფერი. იმიტომ რომ ისეთი მეზობლები ყავს, რომ ფართო მასშტაბიანი ბრძოლას ყოველთვის წააგებ. პარტიზანული ერთადერთი, ერთადერთი რაც შეიძლება მე მქონდა ადრე ლაპარაკი, რომ ყველა თვითმფრინავი სამხედრო უნდა გაყიდო. გარდა იმისა, რომელიც გჭირდება გასაცილებლად გამოსაცილებლად, რაც ჯარტებში უდგათ, ყველაფერი უნდა გაყიდო, იყიდო სნაიპერული თოფები. მთელი მოსახლეობაში სნაიპერები უნდა ასწავლო, სნაიპერებს უნდა ასწავლო და დაიწყო მოლაპარაკება რუსეთთან. თუ არ წავიდა მოლაპარაკებაზე და არ გიბრუნებ შენს ტერიტორიებს, არ სალაპარაკოდ მიდიხარ, მაშინ უნდა იბრძოლო. დაიბრძოლო ისე როგორც ავღანეთში ბრძოლობდნენ უკანასკნელ სისხლის წვეთამდე. ისე ბრძოლობდნენ, რომ წავიდოდა ერთი კაცი, ერთი სნაიპერი და 2-3 ბატალიონს შოკში აგდებდა. ხო, მაგრამ აი ესეთი რაღაცები უნდა ხდებოდეს. მაშინ უკვე დაიბრძოლო ღირსეული სიკვდილისთვისაც მზად უნდა იყო და ამათმა ღირსება არისია. არ გიტოვებენ გამოსავალს, რომ ღირსეულად. ჩვენმა ერმა იცის ღირსება, ერს უნდა გაძღოლა. უნდა გაძღვე, გაუძღვეს ერს ვიღაცა იმისთვის, რომ ეს ღირსება დავიბრუნოთ. აი ამიტომ არის ვერ იბრძოლებ ღირსეულად, როცა უმაღლეს მთავარსარდალი გამყიდველი ხავს. უმაღლეს მთავარსარდალმა ყველა მეუმარე, ყველა ნამდვილი მებრძოლი გაუშვა სახლებში და მოიყვანა იქ ისეთი ადამიანები, რომლებიც შეასრულებდნენ მის ბრძანებას. რატომ იყო რომ კოდორის ხეობა ჯერ გუბერნია ისა ჯერ ბატალიონის გაუქმეს, მიმართულება გაუქმეს იმის მაგივრად, რომ მე არ მოგწონ ვარ დანიშნეს სხვა, მაგრამ ნუ გაუქმებ გუბერნია, გააუქმეს, ვეუბნები რომ ნუ გააუქმებ გუბერნიას და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრ საბჭოს დაუქვემდებარეს. ანუ რას ნიშნავდა? მე ვეუბნებოდი ადგილობრივი მოსახლე აირჩიეთ ვინც გინდა თქვენ, ის არ დათმობს კოდორის ხეობას და თქვენ ახლა აბარებთ კოდორის ხეობას იმ ხალხს, რომლებმაც გაგრაც ჩააბარეს, ტოტშამჩირეც ჩააბარეს, სოხუმიც ჩააბარეს და წამოვიდნენ იქიდან, ერთი პარტიზანული ტყვე არ გაუსრიათ და ისინი იოლად ვისცემენ იმასაც. ბატონო ემჟარ, მე როცა ვახსენე აქ თქვენი კოლეგის შვილები, თქვენ შეიძლება კი მე მესმის თქვენი მორალი, მე ეს იმიტომ კი არ ვახსენე. მე ვახსენე საზოგადო უმაღლესი მორალი. თუ დამიტოვებ არჩევანს არ მინდა მაგაზე. არა, თქვენ არჩევანი როგორ შეიძლება გქონდეთ, როცა მხოლოდ და მხოლოდ თქვენ გეყოთ იმის ვალდებულება, რომ ამდგარიყავით და თქვენი შვილის ტონა ადამიანი გენახათ ციხეში და არც ერთ მათგან სურვილი არ გაუჩნდა ამდგარიყო და ის ბიჭი გაჭირვებაში ენახა.
როცა ხარ პარლამენტის წევრი, როცა მხოლოდ შენ შვილებზე ზრუნავ, როცა სახელმწიფოს ანგრევ და როცა უყურებ და იცი სინამდვილე რა არის და არ ემსახურები სიმართლეს, ჩემთვის ესაა მიუღებელი და როგორ მორალზე ლაპარაკობთ ნებისმიერი თქვენგანი, თუ თქვენ ამ პრინციპებს შინაგანად არ იცავთ და რა ეროვნულ ღირსებაზეა საუბარი. აი მე მაგალითად ეხა მიტო მიიოლდება თქვენთან საუბარი, რომ ოფიცერი ხართ და პოლკოვნიკი კაცი ხართ, ნაომარი ადამიანი ხართ და ყველაფრის მიღმა ჩვენ მაინც სამხედროები ვართ და ეს თემა იოლდება ჩვენში სასაუბროთ, მაგრამ იცით რა არის? როცა თავდაცვის მინისტრი უზარმაზარ სასახლეებს იშენებს, როცა არის კიდე იქ თქვენი ბევრი კოლეგები და ერთი ორი სიტყვის თქველი, აი მე ვიცი რომ თქვენ საერთოდ ადეკით და წამოდით თავდაცვის და უშიშროების კომიტეტიდან და კრიტიკა უკაცრავად და ეპაზორებად, როცა ჯარში მეჩეთები გახსნეს და კაცი შვილმა ხმა არ აიღო თავისთავად ამაზე, როცა ერი შიგნიდან გაფილტრულია ეროვნული ღირებულებები და რომელ ეროვნულ ღირსებაზე და თავდაცვის უნარიანობა. Ну ман дехла машин махсоус მე რო როგორ გააყალბეს არჩევნებით საგარეჯო არჩევნები 2000 ჯარიდან გააყალბეს ყველა სახსოს დავითებდა ეს სამარცხენო თემა იყო აბსოლუტურად. ძალიან ცუდია რომ არჩევნებში ჯარი ერევა გაყალბებით. ესაც ცუდი, თორე ისე როგორ უნდა ერეოდეს, უნდა მისცეს. ეს გააკეთა თინახი და შენმა ყველას უნდა გვახსოვდეს. მე კიდევ ერთი რაღაცა მინდა რომ იმასთან დაკავშირებით, რო თქვით ეხლა რომ ჩემს გარდა არავის არ მოუნდა მონახულება, შენ რომ იცოდე რომ იმიტომაც არ მოუნდათ მონახულება, რომ ზედმეტად ჯერათ ჩვენი სპეცსამსახურებისა და ძალოვნის სტრუქტურებში შეიძლება ჯერათ თუ ეშინიათ. Ну ეს არ ვიცი, შეიძლება ისინიათ, შეიძლება ჯერათ. არის არიან ადამიანები, რომლებიც რო ეხლა ფაქტია, რომ არჩევნები არ ტარდება ჩვენს ქვეყანაში სამართლიანად და იმიტომაც არის, რომ სუსი უწერს ამ რა ქვია მაგას პროცენტებს და ამიტომ სუსი რასაც უწყვის იმას აკეთებენ, ხოსია. და როდესაც ხალხის მიერ იქნება არჩეული და ხალხის მიერ იქნება შემდეგ არჩევნებზე არჩეული, იცის რომ ხალხმა უნდა მისცეს ხმა და ამით მო ხელისუფლებაში ის უკვე ხალხს მოუსმენს, ხალხს დაუჯერებს და არასულს. აი ამიტომ ვითხოვ და ვითხოვ ჩვენ და ჩვენი გუნდი რომ არჩევნები საარჩევნო გარემო უნდა შეიცვალოს აუცილებლად და საარჩევნო გარემო უნდა გამოსწორდეს იმისთვის რომ საქართველოსში ცხოვრებაც გამოსწორდეს. მე ძალიან დიდი მადლობა უნდა მოგიხადოთ თქვენო ესე გაიხარეთ. აგვესწარით ჩვენი ეთერი თქვენთვის ყოველთვის ღია, შეიძლება ითქვას ეს გადაცემა ემსახურება თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხებს. ხშირად ვქადაგებთ აქედან ამ დახურულ ფორმატს, იმიტომ დღეს ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. საზოგადოებრივ მოუწყებელში საერთოდ დუმილია. ხო, უკაცრავად ერთი ის მინდა გავაკეთო, მე წეღან გუშინ არ მქონდა საშუალება რომ მომესმინა თავდაცვის მინისტრისთვის პასუხები რომ მიმეღო, მე კითხები და უსვი ბატონ მინისტრს და ეს ჩკარჩკარა გადავახვიე და ერთი მომენტი დავიჭირე რომ ანუ პასუხებს გავცემ იმათ ვინც დარბაზში ზისო და ბატონ მინისტრს მინდა აქედან უთხრა რომ დარბაზში როცა ვზივარ და ვინც იქ არის და ის იმას არნიშნავს რომ საერთოდ დატოვეს პარლამენტი და წავიდნენ ისინი ზიან ტელევიზორებთან და გისმენენ და ამიტომ ყოველთვის ერთი რომც არ ისდნენ და არ გისმენენ ეს ხალხს აინტერესებს ეს მე დაგისვით კითხები იმიტომ რომ თქვენ მიმართ კრიტიკულად განწყობილი არასამთავრობოების კითხები დაგისვით თქვენ უნდა გაგეცათ პასუხი მაგ კითხებზე და ეს დანარჩენ მოქალაქეებსაც აინტერესებს და ამიტომ ვფიქრობ რომ ცდარი იყო ეს აზრი რომ დარბაზში ვინც ის იმათ მარტო გავცემ პასუხსო. ამიტომ ჯერ ერთი დარბაზში არის ძალიან ცუდი აკუსტიკა და ამიტომ ხშირად მივდივარ კაბინეტში და ტელევიზორში ისმის ძალიან კარგად. და ხშირად ასე ხდება ხოლმე. მიუხედავად ესა სამწუხაროდ მე გუშინ რაღაცა ისეთი შეხვედრა მქონდა, უნდა გავსულიყავი აუცილებლად და ვიფიქრე გადავახვიე მე დღეს. გადავახვიე ნეონელა უბრალოდ დროში ვერ ჩავეტი, ალბათ მაინც ვიტოვები მეც რომ გამეცით პასუხი ჩემ კითხვებზე, მაგრამ რო წავალ ახლა გავცილებად კიდევ რა ეჭვიმეპარება რომ მე მგონი პასუხის გარეშე დამტოვეთ. აი მე შემიძლია მის მაგივრად ვერ გიპასუხებთ, მაგრამ ზოგადად გითხრათ რომ როცა ადამიანს საპასუხო არაფერი არ აქვს, მაშინ დუმილი თანხმობის ნიშანია და მე ხლა ბატონო ემზარ ჩემთვის არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელობა თვითმიზანი კარიყო, ესა დემოკრატიული ბრძოლის ერთადერთი გზა, თორე სხვა ბრძოლა ჩვენ უკეთესად გვეხერხება. ცნობისთვის ისე ბატონ ლევან, მე მესმის თქვენი ღირსებების შესახებ, მაგრამ მაინც. და
მე ვიტყოდი ამას, რომ ახლა გადაცემას რომ დავამთავრებ, უნდა წავიდე შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთ ქვედანაყოფში, ესა პოლიციის განყოფილება, სადაც დაბარებული ვარ, ვინაიდან მთელი 3 საათის განმავლობაში დაგყვებოდა მანქანა, ახორციელებდა ოპერატიულ თვალთვალს, ხოლო შემდეგ როცა ხვდებოდი თქვენ, გააჩერა მანქანამ და მიზანმიმართულად აი იქ მიდის, ამის თვითმხილველები მოწმეები არიან, რამდენიმე ადამიანებული, ადამიანები შეიარაღებული გამომეკიდა ზურგში. იმის შემდეგ რაც ამ ადამიანს დაედევნა ჩემი ახლობლები, უკვე მან შეიცვალა მიმართულება და წავიდა. არაფერი არ მიკვირს, ვერაფრით ვერ გამაკვირვებთ, ყველაზე მეტად შიშის ფორმატი გვაქვს, საერთოდ ვერ გრძნობთ. არიან ადამიანები, ვინც ამ გრძნობას გადასცდა და მე მოგიწოდებს კიდევ ერთხელ იზრუნეთ საკუთარ მოქალაქეებზე, ნუ გამოიყენებთ შეიარაღებულ ძალებს პოლიტიკური მიზნებისთვის, რაც არაერთხელ გაგიკეთებიათ და ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ ხდება, რა იცით, აი როგორც ინფარქტი ხორციელდება, ეს არ ხდება გულის გახეთქვა უცებ. ეს ხდება პატარ-პატარა ტკივილებით. საზოგადოება უკვე მივიდა იქამდე, რომ ამ პატარ-პატარა ტკივილებით ავსებულია აი აქამდე და კისრამდე გულისხმობ ამას და განვითარდება დიდი ინფარქტი და დადგება ქართველიერი ფეხზე. ხოლო როცა დადგება ქართველიერი ფეხზე, მერე ვის ინტერესი როგორ წავა, ამას უკვე გადაწყვეტს თვითონ ხალხი. კიდევ ერთხელ გმადლობთ, რომ მოგზაურობთ თქვენ და გაეცით ამ საზოგადოებრივი ინტერეს ანონსი კობაურთან დაკავშირებით. მადლობა რომ დაინტერესდით ჩვენი ახალგაზრდის ბედით, სათაშორის დედა ყავს მაგას მარტო 4 თუ 5 შვილი არიან და მართლაც ძალიან დიდი ცოდვა დაედება ჩვენს ქვეყანას, რომ მაგი არ იყოს ამის გამკეთებელი და ის ციხეში იჯდეს. ერთ დედის ცოდვა დაედება და მე აქედან საზოგადო პროტესტი არასდროს არ შეწყდება. გმადლობთ ყურადღებისთვის, გაიხარით.